გამარჯობათ, მე ვარ გეოქს, გლსმ.და. მთავარი ადმინისტრატორი და მე ამ ვიდეოში გაგასწავლით როგორ გავაკეთოთ ლამაზი სურათი. აი, როგორც არის მაგალითად აი ეს I love გლსმ.და. ამისთვის შევიდეთ საიტზე. Image, image, chef.com-ზე, აი ამ საიტზე. შემდეგ აი აქ დავაჭიროთ browse full catalog. და აი აქედან აირჩევთ თუ რაზე დააწეროთ თქვენი ტექსტი. მოდით ამჯერად დავაწეროთ აი ამაზე. აი აქ დავწეროთ ტექსტი. და მივცეთ preview. აი როგორც ხედავ, გაკეთდა. მაგალითად თუ ეს არ გინდათ შეგეძლიათ დავწეროთ გული, აი ესე. ანუ მაგალითად აი ეს და ასე შემდეგ, აი ბევრი რამაა სხვადასხვა. აი მოდით დავტოვოთ მარტო წარწერა. შემდეგ დავაჭიროთ მარცხენა ღილაკით აი აქ და save as desktop და გადმოვიწერს. მოდით გადმოვიწეროთ. აი როგორც ხედავთ, გაკეთდა ლამაზი სურათი. აქედან შეგეძლიათ თქვენ აირჩიოთ სხვადასხვა ნებისმიერი სურათები. მაგალითად აი ეს. დააწეროთ თქვენი სახელი. მაგალითად G Ox. და მაგალითად დავწეროთ 11 იყოს, დავტოვოთ. აი გეოქს 11. აქედან შეგიძლიათ თქვენ აირჩიოთ ფერი მაიკის. აქ ტექსტის ფერი მაგალითად ლურჯი. და ეგ ზორდი, აი მოდით ცოტა გავამუქოთ, უფრო ლამაზი გამოვა. აი მოდით იყოს აი ეს. აი ეს. და ზორტის ფერი დავტოვოთ იგივე. აი როგორც ხედავთ, კეთდება ამ საიტზე ლამაზი სურათები. ეს ვიდეო გაკვეთილია მე დასრულდა. თუ რამე ვერ გაიგეთ, შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩვენს საიტზე გლსმ.ა.ვა-ზე და თქვენი თხოვნა დატოვოთ ჩვენ თხოვნების გვერდზე.